Mogisambit, ce mă zic, pase, bă, ce mă carche, bă, ce am șonier, bă, n-a hotă hachuen, vin modest cuentan bedit, vin mama cați modest cuentan bedit, vin, vin gaga harep sa se tfat, ho, n-a hot itznov tu aram, pirovne basu cu cuen, n-a hot sa at mici, da ha se ateba, da, n-a hot e haru guri griznov cu cuen, am adamientan urtuier tobașe, da, vir stuara sa e magastan rame, ho, e hlaciun, Внахот, кој не сигнификација, не е хла кога сигнификација се внаха, биче бод кој не е хла туга интереса се ги веше ги зед. Внахот холоте хаде до пали, кне баде до пали шеле бас, мачуно скоате хла мама каде да кадис мага, ами тоа тој не ги зед, тој тој не земи ја го тој хла ес гашна шеле, холоте хак хали, кне бада ушот тој не шем тховаше. Da, realitatea se odcoate. Nu, mirat că m-au devenit de pedofil, se mit orom, n-a putut ca vin mola ce în tangaș la ze. Da, că mi-am nahal ha de pedofil, se mire v kit ha magazat, tuton ra unda, guri urtir tuba unda. Nu înțeleg. Так, вин модис, вин модис, вин модис, чуэн тан, вин модис, чуэн тан. Ну, а карис, уку мачуэн эбэн, ахам, я хадиду паске муудзэн, мага мачуэн эбэн, рагац, ром, царь артули периоды, конда адамиян скам увлили, конда именно саси гуарулу теме би, артули, да, срула адамиян ма, Kii coiset, nu cărge rugurile bitratetet, cărge urtirete, am iarșem izde, tot caru academians, aru guarda anragat sa magram, titcos tin mzat varut, avede sirtule minde, davt ovoda, ise minderom, aise sit voda si harule minde, magam arsul si dat ove buliari, sragat sa zveli urtirete pe academians. Da, pe care nu se vede de paschi, șansa să le se scale, ta vistui, imis mi-e uho de la drocondă, că vine magam, da, srula, da, srula, da, srula, rahat ar tuli periode, ca am o vidaroța, ara perișele va imediat arts, e o imdoro, va și arts în duda, ara naeri, ara peri, imdoro, ca ar tuli periode, conda, da, miansa. Argite, hlavna, hot de dopali, mașuenet. Vin modis ce-n tan de dopali. Vin modis ai, ho găubune de draga situația condă, nici nu luvania, da mi-a ni condă, da srula, ma da mi-a ni condă, e clari, aha, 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 rac argia, găubu, ce mă si harule, bo, ac, modi harț, vilat, ac aris situația rogurit, roță, tcuen magaț, i, snop, da ma da mi-a ni, Кога гамоди харт, нафат рогур ертат гамоди харт, ама да ми е троткој на ге пирвали да допали рад кога онда ест квен, ак ше ми зле е гид харт, рамдени ми версија, им тру са джаро кашла, пирвали ше ли бају кој квен да ушват, цол кмари да уго арист квен, аут квен швили, ше и зле бају гети рами уго за ше ли ба мохтат квен шори ситуација, ру са да ми е нитко ави да. Ուջախիտան, տկիվն է ուլի ուղոշի բաղալատի ուղոշ էլ է բադա ուշոտ կեն մագամ տկեն գմագած գավուծելիտ, նու իղո արասասիամումնու սիտուասը, տկա դասրուլիտ տա տկիտրու աղար մինդը մագրամ, ադամիանի մայնց, տկեն Da, da, ușa te sa damien, tukat koncertu șuli qavda modis. Še izleba sxva momente, kide iqos, moxta ragaza gau gebroba, še izleba tukat pikrobde truunda dava srulo e surti ertuba, qela varianče imit omrom. Nu, zan ragaz gau sadzlisi situaciae še ikna, še va saubari iqo ragaz arasa siamovno. Da, tukat suac pikrobde tru, agar minda ra uko es qela peri, da vigale, Ак киде моменте шели ба сам кутхедит сви газаско да ан рагацат проблеме би ан ситуација би ромелит ткен гишли дат
toate că nervele psa se toate că ușli da am nu tocmai situația de gândire va sra ex situația da magitam și leba tocmai picrob de drum unde da va sru da vihale aș ac și leba i os poate șuris didihani tocmai pati obt tadami anza didihani și leba tocmai gulik tki o da ti tot ragaț ragaț momente mi maga mai ins pati obt tip drum să dami ani tocmai tu sunt niște lovani ყოველთვის და თქვენ აქ რა თქმა უნდა ცდილობდეთ რომ გაგიგოთ აი ქალებმა ვიცით ხოლმე ჩვენ გავამართლებთ ნებისმიერი სიტუაცია თუ კაცი გიყვარს იმდენ მოვიგონებ და მოვიფიქრებ მაგის გამართლებას რომ რა ვიცი რა კაცი ახლა კაცები ცდილობენ ისაც ნამდვილად უყვარს მაგრამ ნუ აქ არის ეგეთი სიტუაცია რა შეიძლება ეს ადამიანი იყო ყოფილი სტატუსში ან კონდეთ რაღაცა არასასიამოვნო თემები ამასთან დაკავშირებით, მაგრამ აქ არის სიტუაცია ზუსტად ეს რომ არ შეგიძლიათ ვერ ტოვებთ ამ გულიდან ვერ უშვებთ და შეიძლება იყოს აქ ურთიერთობის განახლებაც შეიძლება ან მიმოწერა კონდეთ ახლა დაუშვოთ და ნუ ყოველ შემთხვევაში ეს ადამიანი არის აი აქ ექნება პოზიცია გოგობა ახალი არ არის 100%-ით გეუბნებით არა აქ ან ყოფილი ქმარი ან ადამიანი ვისთანაც თქვენ წაიჩუბეთ და ნუ რაღაც გაუგებრობა იყო შეიძლება ერთი მომენტი რომ დაუშვათ თუ ახალი ურთიერთობა არის ეგ მაგრამ ახალი როგორ თქვენ უკვე ამ ადამიანს ჰქონდათ კომუნიკაცია და ამ ადამიანთან გაიგეთ აქ არ არის ისე რომ თქვენ ახლა აი ეხლა ნუ არა გაქვთ კომუნიკაცია არანაირი ჰქონდათ კომუნიკაცია რაღაცა მაგრამ სიტუაცია ისე შეიქმნა რომ თქვენ დაუშვოთ ახლა დადეკეთ ისე ბოდიში რა ვიმეორ პერიოდი იყოს ისე სიტუაციაში რომ უნდა დავფიქრდე იმიტომ რომ რაღაცები შეიძლება გაგაღიზიან რაღაცა ნუ საუბარი ჰქონდათ რა და აქ არის კიდე მომენტი რომ თქვენ გეშინიათ თქვა ყვილისაც გეშინიათ რომ როგორ გენდომე შენ ხო იმიტომ რომ ნუ რაღაცა შეიძლება გაგაბრაზებ პიროვნებამ მაგრამ ამავე დროს თქვენ იცით როგორი სიტუაცია ანუ თან ვერენდობით შეიძლება იმიტომ რომ ქონდათ უკვე ადრე რაღაც მომენტები რომელიც ახლა თქვენ გული გადგენთ ხო მაგრამ უკვე მე ნუ მე ეჩვიეთ თქვა ასე თქვა ამ ადამიანს და აი სულად გაშრობაც არ შეგიძლიათ ხო მიმეხოთ აქ რამდენი ნუ რამდენიმე სიტუაცია შეიძლება იყოს ხო ნუ დაახლოებით სამი გითხარით მე თქვენ თუ თქვენ რეზონირდებათ, რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ ვნახოთ, ვინ არის ეს პიროვნება, იმიტომ რომ როცა ასე ტაროა ჩვენებს, ესე იგი ეს მართლა შეიძლება თქვა, რომ აი განახლება ურთიერთობის მიდის აქ, განახლება და აღიარებული პიროვნები არიან ეგენი სამყაროსთვის. საერთოდ ახლა რა არის, იცით ახლა ჩვენ თუ ნუ როცა ვეხებით ეზოტერიკას, სამყაროსთვის არ არის ახლა თქვა ახლა ხელი მოწერილი გაქვს თუ არა გაქვს და მაგიტომ ხარ ცოლქმარი თუ სამყაროს სხვანაირი წესები აქვს და კანონები და ამიტომ ადამიანები თუნდაც ან ერთად ცხოვრობდნენ ხო ან ურთიერთობენ თქვა აი თუ იმიტომ ეს უფრო ახლო ურთიერთობა ჰქონდათ უკვე ხო მაშინ უკვე ცოლქმარათი თვლებიან ეგენი. მეგეთ ახლა ეს კანონები და ეს უყოლები ეს აქ მიწერ დონეზე არის მოფიქრებული ადამიანების წესები და სამყაროზე რასაც თუ ეხება ეს უკვე აი ანუ სამყარო ხედავს თქვენ როგორც აი ცოლქმარს ხო ხდებით. ვისაც არის აი აქ ხო გეუბნებით ან განახლება ურთიერთობის ან რაღაც ესეთი მომენტები რო თქვა ახლა ანუ ცეცხლოვანი მიმოწერები გაქვთ ანუ ყოველ შემთხვევაში აღარ გავიმეორებ კიდე ახლა რა და როგორ მიხვდეთ თქვენ და თუ თქვენია ეს გაშლა სამი ვარიანტი გითხარით ახლა შევხედოთ სიტუაციას ჩვენ მისთვის გითხარით ახლა ნუ გავიცნოთ რა ახლა კიდე გავაგრძელებ ნუ ახლა დედა ტრანსფორმაცია ხო ხდები და შეიცვალა რაღაცა შეიძლება განახლება ურთიერთობის მიდის როგორ გადმოხდა აი, ნახოთ ახლა ჩვენ მაინც რა ვკითხოთ რამდენიმე კითხვა დაუსვით, მაგრამ მე რა მინდა გიცეთ კიდევ კითხვა დაუსვო, რაც გითხარით, რომ აი გოგოს როგორი ურთიერთობა უნდა, მე ჯერ მოიცნე ეს ბიჭისთვის იმას ისა არა. მოიცადე, როგორი რას იზავ ახლა. აი, გოგოს როგორი ურთიერთობა უნდა, აი მაინც პირველი ასე დავსვა.
თვითონ თქვენ აი თქვენ რა ურთიერთობა გინდათ თქვენ ეხლა ნუ კითხვა მქონდა კიდე ხარ თუ არა ერთმანეთს იცნობ თუ არა ერთმანეთს მაგრამ მაინც კიდე ვკითხოთ ნუ ახლა დარომ კი მითხრა მაგრამ მაინც იყოს რითია დაკავებული ეს ადამიანი რომ უფრო კარგად მიხვდეთ რომ ეს თქვენი ეგაშლა ეხლა თქვა რა საქმეიანობს ეს ადამიანი მისი სულიერი განვითარება როგორია თქვა აი ადამიანი თვითონ ახლა როგორი ადამიანი როგორი პიროვნება ხო სულიერად ემოციურად როგორი ადამიანი არის ფინანსურად ნახოთ როგორი ადამიანი არის რა უნდა ურთიერთობიდან რა ზრახვების აი რა როგორი ურთიერთობა რა უნდა რას გააკეთებს ამ ურთიერთობისთვის თქვენ როგორ იგრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში და რჩევაც ავიღოთ რა თქმა უნდა აროს კანტაჟება თუმცა აი ესენია იყოს ახლა. აი ნახეთ. რამცცხლოვანი პიროვნება გვაქვს. აი თქვენ როგორი ურთიერთობა გინდათ? როგორი ხო, როგორი ურთიერთობა გინდათ თქვენ? სტაბილური, კარგი, ნორმალ აი ეს როგორი როგორი ეს არის საერთოდ პალაცი არის კვარტხების რას ნიშნავს? ანუ მე მინდა სტაბილური აი ურთიერთობა რომელიც არ იყოს თქვათ თუნდაც მანძილზე არ იყოს თქვათ თუნდაც ახლა აინო სტაბილურობა მინდა ერთად ცხოვრობა მინდა ერთად ვიმოქმედ მაგრამ აი აქ სხვათა შორის არ არის ისეთი სურვილი რომ აი სტაბილური მინდა მაგრამ აქ ხა პენტაფლი რო იყოს ხო პენტაფლების პალაცი გეტყოდოთ რომ იმენა უნდა ერთ სახლში ცხოვრობდეთ ეს ბინაში რაღაცა აქ ადამიანს ახლა რუგითროთ იმენა აი ოჯახი მინდა აი ოჯახი რასაც ქვია ხო არა მაგრამ სტაბილური ურთიერთობა კი აი უფრო ერთად რო ცხოვრობენ ადამიანები, ერთად რო თქვა მოძრაობენ საქმიანობა, აი ეგეთი რაღაცა. რო გითხრათ რომ უშუალოდ იმენა აი всё, ოჯახით ვიცხოვროთ, აქ მე ვერ ვეტყვე, რომ ეგეთი უნდა, მაგრამ სტაბილური კარგად ესეთი აი სექსუალურით დაუშვოთ ახლა ხო ურთიერთობა ანუ ერთად რაღაცა გავაკეთოთ ერთად სადმე წავედით ერთად თქვათ ახლა ну სასიამოვნო რა სასიამოვნო მაგრამ აი როგორიც ხელმოწერა და ეგეთი რაღაცა რო გითხრა და დავაკანონოთ აი აქ ახლა არ დგას აი ამ ადამიანს თქვათ ეს მიზანი რა რო აუცილებლად მიდე წამიყვან და ხელი მოაწერო და ეგეთი რამე არა ა უფრო ну თავისუფალიც რა ну სტაბილური კარგი ურთიერთობა როცა თქვათ ხოგებთ ან ერთად ვიცხოვროთ ან თქვათ ახლა თუ შეხვედრები იქნება სტაბილური სტაბილური так კიდე ახლა შემდეგი ახლა ну როგორც თქვითხო იცნობ თუ არა ერთმანეთს კი უეჭველი თქვენ ამ ადამიანს ერთ იცნობ და თან როგორი თემა ნახეთ ახლა აქ რა ხდება რომს დაუშვოთ თქვენ ეს ადამიანი თქვათ გაიცანით ეხლა ხანს თქვენ როგორი ჩდაბეჭდილობა გაქვთ რა აი ვიცნობ ვიცანი ვიცანი ეგრევე რა როცა დაელაპარაკეთ როცა დაინახეთ როცა გაიცან აი ვიცანი სულმა სული იცნო იმდრო ეს არის ну უეჭველი ამ ადამიანს თქვენ ან იცანი თქვენ სულის დონეზე აი ჩემია თქოს ჩემია ან უკვე იცნობდეთ აქ შემიძლია გითხრათ კიდე შეიძლება ვიღაცის იქნება ადამიანი რომელიც დაბრუნდა აი ბავშვობაში თქვათ იცნობდეთ ან სტუდენტების პერიოდში თქვათ იცნობდეთ და არ ქონდათ ურთიერთობა და უცბად ეს ადამიანი შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში აი ხანი ვიცნობ შეიძლება რაღაცა მომენტი ქონდა თქვენ შორის თქვათ რომ არ ურთიერთობდეთ ესეც შეიძლება იყოს აქ მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენ ამ ადამიანს იცნობთ ეს არის უეჭველი აქ არ არის ადამიანი ახალი რა ბედიკი გზავნის ან ადამიანს რომელსაც ადრე იცნობთ ან ну რაც არ გიხსენით ხო და ეხლა ნახოთ აბა რითი არის დაკავებული ეს ადამიანი ну აქ არის როგორი ადამიანი ეს შეიძლება ხელოვანიც იყოს ეს შეიძლება ისეთი ადამიანი იყოს რომელსაც უწევს ძალიან ბევრი მოგზაურობა ან თქვა გადაადგილება შეიძლება იყოს ადამიანი რომელიც არის აი აკეთებს იმ საქმეს რაც მას
მოსწონს რაც მას სურს. ადამიანი რომელიც არის ახლა ну აქ უფრო რა იცით როგორი აი ხელოვანი ტიპი როგორი იცით შეება რითი არის დაკავებული კიდე ახლა ну რო გითხრა თქვენ რომ ეს ადამიანი თქვა სადღაც მშენებლობაზე მუშაობს ნამდვილად ვერ გეტყვით ну ყოველ შემთხვევაში უფრო სხვანაირი სამსახური აქვს უფრო იცით რა არის უფრო იმას ვაკეთებ რაც მე მომწონს აი ეგეთი რაღაცა მოდის რა ანუ თუ შეიძლება იყოს მსახიობი შეიძლება იყოს მომღერალი შეიძლება იყოს მხატვარი შეიძლება იყოს უბრალოდ თვითონ ადამიანი რომელიც სად უწეს გადაადგილება აი თუნდაც დაუშვოთ არის თქვათ ადამიანი რომელიც აი მანქანაზე თქვათ ხო მუშაობს ხო მან თქვათ არა მძღოლი თქვათ მაგრამ მოსწონს ეს საქმე ну მოდით კიდე ნახოთ ახლა რითი არის ეს ადამიანი დაკავებული რითი არის ეს ადამიანი დაკავებული ხო აი ისეთ როგორ არის საქმეს ვაკეთებ ისეც შეიძლება ხემძღვანელიც იყოს სხვათა შორის არ არის გამორიცხული მაგრამ ანუ საქმეს ვაკეთებ ისეც რომელიც მე მომწონს ან კიდე როგორი მომენტი იცით აი ადრე რაღაცა აკეთებდა ისე ვისი ამას აკეთებს რომ თქვათ რომ გითხოთ კნა რა რას აკეთებ აი თქვა დაუშვოთ ახლა ну ესაც სწავლობდით ხო მუშაობს თავისი პროფესიით ეს ადამიანი ანუ გაიგე აქ შეიძლება იყოს სხვადასხვა ან ადვოკატი შეიძლება იყოს იურისტი არ არის გამორიცხული ეგ მომენტიც შეიძლება აკეთებს იმას რაც თქვათ ახლა კი ბატონო აი ну ვაკეთებ შეიძლება ბიზნესიც კონდეს სხვადასხვა თავისი კიდე რას აკეთებ აქ შეიძლება ბიზნესმენი იყოს, მაგრამ აკეთებს როგორ იცით, ეხლა ну, არ ჩავოგრმავდები მე, იმიტომ რომ შეიძლება იყოს დაუშვათ ცოტა ის. გოგოებო, შეიძლება კიდე როგორი მომენტი იყოს, შეიძლება გითხრას ამ ადამიანმა უფრო მეტი, აი თქო რომ დაელაპარაკოთ, ხო? აი რითი ხარ დაკავებული? აი უფრო როიცენ ხოლმე, ხო იცით, ეხლა ის თქვათ ახლა მსახიობი ვარ, მაგრამ მე ვარ ცნობილი მსახიობი. სიტყვაზე ვიცახე, ამ დროს არა. Ну, იცნობენ თქვათ რაღაცა საზოგადოებაში. დაუშვოთ ახლა ვარ ხმზღვანელი მაგ ჩემი ბიზნესი, ძალიან ისეთი ისე. კი, ახლა აქვს, მაგრამ არც ისე, როგორც თქვათ გეტყვის შეიძლება. თქვათ 15 კარხანა მყავს ამ დროს ერთი ყავს, ხო? სიტყვაზე გეუბნებით, ხო, მიხვდეთ რა? ანუ უფრო გადიდებულად გაჩვენებს თავის საქმიანობას. აი, მოდი ასე ვთქვა, რა ისეთი მაგარია რაღაც ეგეთი. ხო. კარგით. Ну, უყვარს, იმიტომ რომ ამას ახლა ცოტა ისეთი ტიპაჟი არის ახლა. რეზერვები და კრეცოტები და კრემით კათასების არის ცოტა ისეთი რა ლაპარაკი უყვარს. კაი, ნახოთ ახლა ჩვენ მაგისი სულიერად როგორ არის ადამიანი განვითარებული. Ну, ყოველ შემთხვევაში აქ როგორი ადამიანი заинтересовს მაგას ეგ თემები, ცდილობს რომ სულიერადაც განვითარდეს, კითხულობს რაღაცებს, შეიძლება ინტერნეტში კითხულობს რაღაცებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამას უყვარს სიახლე, ამას ძალიან როგორი ადამიანი იცით, რაი სულ სწრაფი შეიძლება იყოს, მაგრამ ამავე დროს აი მირალუბივე რა, მშვიდობიანი ადამიანი ხო, სწორედ ვამბობ რა. უბრალოდ აი რო გითხრათ, რომ არ ვითარდება და დგას ერთ ადგილზე, მაგას ვერ ვეტყვი რა. იმიტომ რომ აინტერესებს, აინტერესებს ყველაფერი ახალი ამ ადამიანს, აინტერესებს ვითარდება, ნამდვილად ვითარდება. ემოციურად აბა როგორი ადამიანი, ნახოთ ახლა, უიდა და ну, აქ არის ნახეთ რა საინტერესო, რა საინტერესო. სხვათა შორის ეს ადამიანი როგორია, იცით? აი თქვენ ქალს ეს ადამიანი არ მოახვევს თავის პრობლემას. მოდი ასე ვთქვათ, რა. ადამიანი, რომელიც აი თვითონ მე თვითონ გადა, ანუ თავის ემოციებს აი არ გამოხატავს. აკაც ხო იყო, ნახეთ ახლა დედოფალი იყო, იმის რა ქვია, ხმალების აკაც, ხო? ბოდიშტ. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ადამიანი არის კი დაუშვოთ ახლა მხიარულიც იყოს, შეიძლება იყოს ეს ადამიანი თქვათ ახლა
კარგი მოსაუბრე, კარგი თქვათ, ეხლა ცოდნაც ქონდა, ნუ ყოველ შემთხვევაში ეხლა აქ მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს ესეთი ადამიანი არის, რომელიც ეხლა ემოციებს არ გამოხატავს თავის, აი რაც მას უხებს, მე თვითონ მივიღებ გადაწყვეტილებას და მე თვითონ გადავწყვიტო. კარგით რა ხდება? აა შეიძლება, აი ნუ როგორ არის, აი ხა მე ნუ აქ რო იყოს ეხლა თასების დედოფალი, სხვა რამეს გეტყვით, მაგრამ აქ ეხლა ხმალების დედოფალი არის და ეხლა ეს ემოციებს ეს ყოველთვის აკონტროლებს, აკონტროლებს, მაგრამ რა არის, იცით? ეხლა ნახეთ, აქ არის რო იყოს მეფე, დავუშვათ, გეტყოდეთ, რომ ვაფშე საერთოდ ჩაკეტილი ტიპია და ვერც გაი, მაგრამ ეს ქალის, ქალის ენერგია, ხო? რომელიც ახლა ჩვენ ხო ქალის ენერგიას გვაქვს და კაცებს და ქალები ჩვენ შეგვიძლია, ქალებს ჩვენ გვაქვს ესეთი მომენტი, რომ ზოგჯერ კი დედოფალი ხა ხმალების, რა თქმა უნდა, ეგ ესეთი ადამიანი, რომელიც ყოველ, ნუ ცდილობს ყოველ შემთხვევაში ემოციების კონტროლი აუცილებლად უნდა, ნუ აკონტროლებს რა. მაგრამ აქ არის როგორი თემა, მაინც ქალია და ქალს აქვს ეგეთი თვისება, რომ დაუშვათ ემოციურად უფრო თქვათ გამოხალ, ანუ უცბად გადაჭრის, ხო, თქვათ, ვсё აღარ მინდა რა დავიდამანები. აი თქვათ, უცბად ელაპარაკები და მე უცბად რაღაც ეგეთი რაღაცა, თქვათ, ვсё აღარ მინდა, ნუ ეკითხები რა, ნუ რაფია, ვсё. და დაიღო, დაიკარგა, ხო, სიტუაციაზე, ხო? აი ეგეთი რაღაცები, დრო ქალებს ჩვენ გვაქვს ეგეთი მომენტი, ეგრევე ემოციას აყვებით ხოლმე და ეგრევე შეიძლება გადავიჭრა, თქვა, ყველაფერი, ნუ ან თქვა, ეხლა თუ არ გაინტერესა, არ გაინტერესებს, თუ ის რა ქვია, ეს არ მჭირდება, მე არ მჭირდება, თუ აი ეგეთი რაღაცა, ემოციები, ქალური ემოციები შეიძლება ქონდეს ადამიანს, ანუ კაცი არის, როცა ანუ უფრო როგორი ტიპია, იცით, ეხლა რომელსაც არ უჭარბებს, თქვა, ეხლა ქალის ენერგია, ის შეიძლება ვაფშე არაფერი აღარ გითხრას, ნუ ისტერიკებში არ ჩავარდება ყოველ შემთხვევაში და მაქსიმალურად თავს შეიკავებს და ვაფშე არაფერს არ გეტყვის. აქ შეუძლია ამას ესეთი უცბად გითხრას რა, ესეთ ცეცხლებით რაღაცა, რომ ვერ შეიკავოს ბოლომდე, ვერ გააკონტროლოს ბოლომდე ემოცია. ნუ მე მგონი მიმიხვდით, თქვენ უბრალოდ გავაკეთეთ შედარება ხმალების მეფესთან და ხმალების დედოფალთან, ხო ხდებით? ანუ ამ ადამიანს ემოციურად მაინც ეს ქალური რაღაც ენერგია ჭარბობს, კი აკონტროლებს, მაგრამ არ ისე არა, როგორც თქვა, აი კაცს რო თქვა შეიძლება ჩაიკეთა და მორჩა. ამან რაღაც რაღაც უნდა დააყოლოს მაინც, გაიგეთ რაღაც ესეთი წარი. კაი. ეგა მატერიალური ვნახოთ. მისი მატერიალი, ოჰოჰო, მატერიალურად აქ ცოტა რაღაც ვერა. იმიტომ რომ ნუ აქ რაღაც დაბრკოლებები, რაღაცა პრობლემები, რომელიც აწუხებს ამას, რომელიც ცდილობს მაქსიმალურად რო გადაწყვეტოს, რომელიც ცდილობს მაქსიმალურად რო რაღაცა, მაგრამ ეხლა ამ წუთში არის ნუ ცოტა ესეთი, რომ აი თავისუფალი ფული მაგას ნამდვილად არ არის და ცდილობს რო თავისი პრობლემებს რამენაირად ვთქვათ, ეხლა ნუ მიხეს. ამიტომ არის ხათაშორის შეიძლება გაღიზიანებული იყოს ზოგჯერ, ხათაშორის შეიძლება იყოს ადამიანი გაღიზიანებული და თქვენ ახლა იცოდეთ ყოველთვის, რომ მამაკაცს ახლა ფული როცა არ აქვს, ეს უარესია ვიდრე ქალს, როცა ფული არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ცოტა ისე თუ ასე რაღაცას ქალები ვეძებთ უფრო გამოსა. კაცეს ეს არის უმტკივნეულისი თემა. არ იფიქროთ არასოდეს, რომ თქვათ, თუ დაუშვათ კაცემ აქ თემაზე არ წუწუნებს ან რაღაცას თქვათ არ აკეთებს, ეს არის მტკივნეული თემა ყოველთვის კაცესთვის. ეხლა როგორ მაგას ახლა გადალახავს ახლა კაცი გააჩნი ადამიანს, მაგრამ რო არის მტკივნეული, ეს არის უეჭველი დაგეთქვენება ამ სხვადასხვად. ხო, ნუ არის როგორი თემა, იცით? აქ ადამიანი ახლა კი არის სიტუაცია, როცა შეიძლება ეს ადამიანი მარტო იყო პერიოდი, რომ კარგად იყო, მაგრამ აქ არის როგორ, ეხლა ცდილობს მაქსიმალურად ეს სიტუაცია დაასრულება, ოჯახს ეხმარება სიტუაციაზე, თუ დაუშვოთ ახლა ყავს ოჯახი, ხო? ანუ ეს არში არ არის აუცილებელი, თქვა კიდე ცოლშვილი ყავდეს, ზოგ შეიძლება, ხო, საჯარო გაშლა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ ადამიანს აქვს ესეთი სურვილი, რომ აი ფიქრობს რაღაცას, რომ ისე მინდა გავაკეთო, რომ აგაც მქონდეს და იქაც, ანუ სტაბილური შემოსავალი მინდა რომ მქონდეს, ნუ ყოველ შემთხვევაში მიდრიკება აქვს. აქ შეიძლება დაკარგა ადამიანმა სხვათა შორის, კი ბატონო.
Acaris roguri momente, etc. Și le va da mie în smașla conda, colo pirțan, gada sare, țare în cargat, țare în șuini vrat. Nu, ragața e cu aralis, i se rugut unde de smagam, survilia țare în didi, rom, colo pericava peto, scoate și restul da uște să dăm în tabi și palie de da uște, la parache are si mazero. Tkveni iqot ertat, ეხლა ეს ადამიანი თუ არის გაჭედილი, ეს ფიქრობს იმაზე, რომ აუცილებლად მინდა ამ სიტუაციამდე რომ ხმალები ყოველთვის ფიქრი, ხო? ფიქრობთ იმას, რომ როგორ გავაკეთო, როგორ ეგ სიტუაცია რანაირად წავიყვანო, რომ კარგად ვიყო იმისათვის, რომ აი სავსე იყოს ოჯახი. ეს ფიქრობს ამისთვის, ეს არის მნიშვნელოვანი, ხო, ხდები და გამოსავალს ეძებს, თქვა, აი რა გავაკეთო ისეთი, რომ მე ამ სიტუაციას გავუმკლავ. ნახეთ ახლა, აი პენ ვეკითხე მატერიალურზე და სუ პენტაკლები წამოვიდა. ანუ ეს ადამიანი ახლა თუ ბუდიში და გაჭედილი არის ფინანსურად, ყველა ვარიანტში ცდილობს, რომ დაქ მეც უნდა ვეცადე ხო თქვენ დაინახოთ, აი ესე. ყველა ვარიანტში ეს ადამიანი ცდილობს იმას, რომ რამე მოვიფიქრო ისეთ, რომ აი აწუხებს ეს პენტაკლების თემა. ნახეთ თვითონაც გამოვიდა აქ მაჩვენის პენტაკლების მეფეთ, ანუ რა გავაკეთო ისეთი, რომ მე მქონდეს სტაბილური სიტუაცია, მე მქონდეს სტაბილურად აი ისეთი მომენტი, რომ შევძლოთ ან დავეხმარო ან ოჯახში მე გავაკეთო, თქვათ ახლა საჩუქრების ჩუქებაც თუ დაუშვა არ და დაუშვა არ არ გიჩუქდეს საჩუქრებს, ხო, და ფიქრობთ რატო არ ჩუქდეს, რა არის თავბედ, რომ სიტყვაზე თუ თქვენ ახლა ხვდებით, ხო, ადამიანი, იმიტომ რომ არა აქ ახლა რაღაცა პრობლემა გაიგეთ და ეს ადამიანი ეძებს რაღაც ვარიანტებს, რომ აი თქვათ რა გავაკეთო ისეთი, რომ მე აი აქ სიტუაცია გავაუმჯობო, ხო, განიცდის. აი ფიქრობს ეს ადამიანი, აი რაღაც შეიძლება ზის თავისთვის და ფიქრობს, აი რა გავაკეთო, რომ გამოვიდა ამ თქმეული სიტუაციიდან. ხო, მე მივხვდეთ, იმიტომ რომ ამ ადამიანს მართლა აქ კარგი ფიქრები იმაზე, რომ თქვა, აი როგორ რა გავაკეთო იმისათვის, რომ თქვა, ახლა უზრუნველყო რა. ახლა შეიძლება ცოტა გაჭედილი იყოს ეს ადამიანი ამ სიტუაციაში რა. და კარგით, ახლა ნახოთ რა უნდა მაგას ურთიერთობები და ну, а фара, так, мол, да, უნდა შეხვედრები უნდა. ეხლა ხო გეუბნებით, აქ შე თუ აი დაუშვით თუ არის მანძილი მიმოსვლა უნდა, უნდა განვითარება ურთიერთობის ყველა ვარიანტში. ეს არის აი უიჭველი რა უნდა მაგას და შეხვედრები მოსვლა უნდა, განვითარება უნდა. მე ახლა არ ვიცი რა, ძალიან ეცოდეთ კიდევ. აქ რატო იცით, აქ რაღაც ესეთი ისტორია არის, რომ აი თითქოს თუ დაუშვათ ახლა თქო ეს ადამიანი წასული ხო იყო, ხო თქვით სიგნიფიკანტ დაბრუნება უნდა ყველა ვარიანტში, მაგრამ დაბრუნება სხვანაირად უნდა ამ ადამიანს, ხო? თუ დაუშვათ აი თქვა წავედა საზღვარგარეთ და დაბრუნება უნდა და მაგრამ დაბრუნება ხო ხედავთ როგორი უნდა, რომ თუ მე დავკარგე ყველაფერი, შეიძლება ვალებით წავედა თქვა საზღვარგარეთ, ხო? იქ იმუშავა და ახლა უნდა რომ დავბრუნდი ისე, რომ ყველაფერი კარგად გქონდეს, რა, ჩემს ოჯახს, თუ ეს ოჯახზე ლაპარაკი. თუ დაუშვათ ახლა თქვენ ოჯახი არიყავთ, უბრალოდ ისე ხართ, ამ ადამიანს უნდა ისე მოვიდეს თქვენთან, რომ გქონდეს ეს შემოსავალი. გაიგეთ, ისე არა, კიდე რა გინდა ურთიერთობიდან. ნუ ამას ახლა ეცეთ რა არის, აი თავისი თქვათ, აი თუ დაუშვათ ახლა ეს ადამიანი ვერ მოქმედებს ისე, როგორც თქვათ თქვენ გინდათ, ამას ეშინია დაკარგვის ურთიერთობის, რომ თქვენ შეიძლება თქვათ იფიქროთ, რომ აი ნუ არაფერს არ აკეთებს და თქვენ ახლა შეიძლება საქმიანი გოგო ხართ, რაღაცა საქმეს აკეთებ და აი არ დაასრულოს, იმიტომ რომ ამას უნდა ხო ხედავთ, ესეც ხო იყო, ეს ცხრიანი პენტაკლების იყო, რომ მე მინდა მქონდეს შემოსავალი იმდენი, რომ მე შენს აი გაგაბედნიერო, გაგაბედნიერო, გაიგეთ და ამას ეშინია, რომ თქვენ ახლა არ ფიქრობთ, რომ მაგას არაფერი არ უნდა და დაკარგვის ეშინია. იმიტომ რომ შეიძლება ეს ადამიანი ბევრამეს ცდილობს დაუშვოთ, ხო, რომ გააკეთოს, მაგრამ ნუ არ გამოდის რაღაცა ახლა სიტუაცია და ამიტომ ახლა ეს ნერვიულა რა თქმა უნდა ეგ და ეს ყველაფერი და შეიძლება ეს იმიტომ არის აი ეგრე ასეთ
მდგომარეობა შემაგა უნდა ოჯახი ნორმალური კარგი სიტუაცია რა უნდა რომ გამოვიდეს ამ უკიდურეს მდგომარეობიდან და უნდა რომ თქვა ან ესეთი სამსახური ნახოს და ეძებს ეს ადამიანი თქვა რაღაცას რომ გამოვიდეს ამ სიტუაციიდან და აქ გქონდეს ну по общем то же мне гама момцонс ехла ро ак серьёзно пикрос адамяни ро полафери онде ро кондес ам калсо а мага раз гаакетებს ехла эс адамяни полаферс гаакет ехла суцхрианები агац рамден жер иqo агац эцтеба максималурат полафери гаакетос ро თქვენ полафери кондет марсла а дан ехла როგორი адамяни ეცეთ эс адамяни ай თვითონ შეეცდება. აქ მე ეცე ენდრო ცხრიანია, ცხრიანი ეს რაც მე თვითონ, მე თვითონ. აქაც უცხრიანია. აქ ამ ადამიანში მე ვერ დავინახე რა, იცით, ეხლა ეს არ იქნება ეს პოზიცია იმისი, აი დაუშვოთ კაცე რო უყურებს ქალის ჯიბეში, შენ რამდენს შოულობ. აქ ადამიანს ეხლა არ აინტერესებს თქვენ რამდენს შოულობ. აქ ადამიანს აინტერესებს მე რა შემიძლია გავაკეთო იმისათვის რომ ყველაფერი იყოს ა ჩვენ ნუ ოჯახში თუ ურთიერთობაში თქვა ეხლა მე რა გავაკეთო გაიგეთ მე რა შემიძლია გავაკეთო მე რა შემიძლია შემოვიტანო მე უნდა მქონდეს იმდენი რომ მე თქვა ეხლა რამე ისეთი თქვა ეხლა ნუ შევძლო რა რომ ვარჩინო თქვა ეს ურთიერთობა ოჯახი არ აქვს მნიშვნელობა ეს კარგი პოზიცია შეფოთშეს ძალიან თქვენ როგორ იგრძნობთ თავს აი თქვენ ცხოვრება შეიცვლება ძალიან შეიცვლება თქვენი ცხოვრება და აქ იქნება როგორც თქოს და აი ეს ну აი სხვა ეტაპი იწყება თქვენი ცხოვრების გაიგეთ რაღაც აი წინსვლა იწყება თქვენი ცხოვრებიდან ცხოვრებაში თუ რამე გაუგებრობა იყო და რაღაც ეგეთი მომენტი თქვენ გამოდიხართ ამ ადამიანთან ურთიერთობაში აი რაღაც ხო აი რაზეც თქვენ ოცნებობდით რაზეც თქვენ თქვა ნერვიულობდით ხო ეს ნახეთ როგორი სანერვიულო სიტუაციები ქონათ, აი აქ თქვენ გამარჯვებული ხდებით რა, ანუ ეს სიყვარული ხო, ეს ურთიერთობა, აი გამოდის რა, შეიძლება თქვენ დაუშვათ ახლა აი აქ არის მომენტი კიდე როგორი. შეიძლება თქვენ პირიქით, აი ფიქრობდეთ თქვენ ფანტაზიებში, აი რა უნდა მქონდეს, რანაირად აი გეშინოდეთ თქვა, შეიძლება თუნდაც ფინანსური მდგომარეობის შეიძლება გეშინოდეთ, შეიძლება ქონდეს შიში თქვათ ვაფშე როგორ განვითარდება ხო მაგრამ აქ გამარჯვებულები გამარჯვებულად იგრძნობთ თქვენ თავს სხვადასხვა აი ეს ადამიანი მოგეხმარება თქვენ გადალახოთ ბევრი პრობლემა ბევრი პრობლემა მის გადალახვაში მოგეხმარება გადაგიჭრის ბევრ პრობლემას გადაგიჭრის იმიტომ რომ მისთვის ხარ თქვენ დედოფალი კი რა იმპერატრიცა ადამიანი რომელიც მართლა აი თქვათ ახლა ნუ უმნიშვნელოვანი თქვენ არ გჯერათ აი თქვენ აქ ცოტა რაღაც არ გჯერათ ხო მაინც ფიქრობთ რომ სადღაც რაღაცას ეს ადამიანი მიმალავს რაღაცას ბოლომდე არ მეუბნება კიდე რაღაცა შემიძლია დავიჯერო მაგის სიყვარული შემიძლია რომ თქვათ მე ახლა კიდე მაგას ვენდო აი ეგეთი მომენტი ა გავდა თქვენში მიდის რაღაცა ბრძოლა შეიძლება ეკამატებით ამასაც იმიტომ რომ აი ბოლომდე თქვათ არა მაგრამ ძალიან კარგად იგრძნობ თავს ეს ადამიანს მართლა შეუძლია თქვათ თქვენი გაბედნიერება ნახეთ აი როგორ იგრძნობ თავს ძალიან კარგად იგრძნობ თქვენ და სიყვარულში და ბედნიერებაში და ძალიან ძალიან კმაყოფილი იქნებით იმიტომ რომ მართლა ეს ადამიანი ბევრ რამეს გადაჭრის და აი გადაგიჭრის რაღაც პრობლემებს გადაგიჭრიდავს და ამიტომ კარგი პოზიცია მოდით ახლა ნახოთ თქვენ რჩევა აი ამ ადამიანთან ნახეთ რჩევა ეს ადამიანი აი რჩიეთ და იარეთ მაგასთან ერთად წადით რა წინსლას მოგიტანს ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში ეს მართლა ბედით მოცემული ადამიანია ეს აი მართლა ღმერთის ძალიან გამოგზავნილი პიროვნება რომელთანაც თქვენ აი მართლა შეგიძლიათ გააგრძელოთ თქვენი ცხოვრება მართლა მართლა ეგეთი ადამიანი მოდის აქ კიდე აი თქვენი დარდი ყველანაირი აი ნახა თქვენი დარდი როგორ წავა ყველაფერი წავა თქვენი დარდი ხო აი ანუ რაღაცა პერიოდი მტკივნეული ცუდი სადაც მიგიწედა თქვა ტირილე და ნერვიულობა მიდის მიდის ყველანაირად მიდის იცვლება თქვენი სიტუაცია იცვლება
Insula da, cola ne, gamu dihar. Aia că echiu bi, nerviul bar, mgera, ikneba, ikneba, vendo, arvendo, ikneba de magaz, cengan, ragaza unda, ikneba de iseme und, ragaza de vachet, da ma act când da isvenep, da, da isvenep, da, mi dro beuri rame, ze pasul că sunt geblubas, esa da mi ani ani rups. Aia că trafteba. Da, tu ești aici, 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 tu ai smutis. Ai asta ce mi se harule, buda megisură tratc ma unde roagati mama ca ce modis tu când scoară bașe, tu are și musuri da. Ugua ițanit kven, endet, a care are nu colo și într-o așa care e sajaru gașla, da sajaru gașla, a se gulob nebaru, are să gătipi rob neba. Romanța și ghizlet endet.